საქართველოს სახალხო დამცველი. საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში. საქართველოში ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ. 2017 წელი. ევროკავშირი საქართველოსთვის. The European Union for Georgia. საქართველოს სახალხო დამცველი. ეს პუბლიკაცია შექმნილია ევროკავშირის მხარდაჭერით. მის შინაარსზე სრულად პასუხისმგებელია საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი და არნიშნავს, რომ იგი ასახავს ევროკავშირის შეხედულებებს. საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში. საქართველოში ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ. 2017 წელი. www.ombudsman.ge საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი. საქართველო. თბილისი. 01-79. ნინო რამიშვილის ქუჩა, ნომერი 6. ტელეფონი. +995 32 91 18 14. +995 32 89 315. ფაქსი. +995 32 91 18 41. ელფოსტა. info. ძაღლუკა. ombudsman.ge სარჩევი. შესავალი. 1. სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა. 1.1. სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ. 1.2. საქმის შესწავლისათვის საჭირო ინფორმაციის მოუწოდებლობა. 1.3. კანონით დადგენილ ვადაში შუალედური პასუხის გაცემა და ინფორმაციის მოწოდება მხოლოდ განმეორებითი მოთხოვნის შედეგად. 1.4. ინფორმაციის მოწოდებაზე უარი სხვადასხვა საფუძვლით. 2. საქართველოს სახალხო დამცველის 2016 წლის საპარლამენტო ანგარიშში ასახული რეკომენდაციების შესრულების მდგომარეობა. 3. სიცოცხლის უფლება. 4. წამების და სხვა სასტიკი არაადამიანური ან ღირსების შემლახავი მოპყრობის ან დასჯის პრევენცია. 4.1. პენიტენციური სისტემა. 4.2. შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემა. 4.3. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი განთავსების ცენტრის მონიტორინგი. 4.4. ფსიქიატრიული დაწესებულებები. 5. წამების და სხვა სასტიკი არაადამიანური ან ღირსების შემლახავი მოპყრობის გამოძიება. 5.1. პრაქტიკა. 5.2. კანონპროექტი სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ. 5.3. სპეციალური ანგარიში გენერალურ ინსპექციების ეფექტიან რეაგირებაზე. 5.4. კომუნიკაციები ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტთან. 6. თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლება. 6.1. აღკვეთის ღონისძიებები. 6.2. საექსტრადიციო პატიმრობა. -3. ივანე მერაბიშვილის საქმე. 6.4. ადმინისტრაციული დაკავების ვადის გაზრდა. 6.5. ნარკოტესტირება. 6.6. სპეციალური საპოლიციო კონტროლი ფრჩხილებში, ეგრეთ წოდებული რეიდები. 7. სამართლიანი სასამართლოს უფლება. 7.1.
ინსტიტუციური პრობლემები სასამართლო სისტემაში. 7.2. სააპელაციო სასამართლოებში საქმეთა განხილვის გაჭიანურება. 7.3. სასამართლოს შემადგენლობის უცვლელობა. 7.4. მოსამართლეთა მიმართ დისციპლინური სამართალწარმოების პრაქტიკა. 7.5. კანონიერების პრინციპი. 7.6. მხარეთა თანასწორობის უფლება. 7.7. დაუშვებელი მტკიცებულების გამოყენება. 7.8. დასაბუთებული განაჩენის უფლება. 7.9. ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმის განხილვის ხარვეზები. 7.10. საკონსტიტუციო სამართალწარმოებისას უფასო იურიდიული დახმარებით უზრუნველყოფა. 8. პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება. 8.1. გავრცელებულ ჩანაწერებზე მიმდინარე გამოძიებები. 8.2. ფარული საგამოძიებო მოქმედებების განხორციელების წესი. 8.3. სატელეფონო საუბრის ფარული მიყურადება და ჩაწერა. 9. თანასწორობის უფლება. 9.1. სქესის ნიშნით დისკრიმინაცია. 9.2. შეზღუდული შესაძლებლობის ნიშნით დისკრიმინაცია. 9.3. რელიგიის ნიშნით დისკრიმინაცია. 9.4. სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის ნიშნით დისკრიმინაცია. 9.5. დისკრიმინაცია სოციალური სარგებლის მიღებისას. 9.6. დისკრიმინაცია შრომით და წინა სახელშეკრულებო ურთიერთობებში. 9.7. დისკრიმინაციის წამახალისებელი გამონათქვამები და რეკლამები. 9.8. სავარაუდო სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების გამოძიების ხარვეზები. 10. გენდერული თანასწორობა. 10.1. ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. 10.2. ქალთა ეკონომიკური აქტივობა და შრომითი უფლებები. 10.3. სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა და უფლებები. 10.4. ქალები, მშვიდობა და უსაფრთხოება. 10.5. ადამიანით ვაჭრობა. ფრჩხილებში ტრაფიკინგი. 10.6. ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახში ძალადობა. 10.7. ადრეულ ასაკში ქორწინება. 10.8. ლგბტ პლუს პირთა უფლებრივი მდგომარეობა. 10.9. ქალ და ლგბტ პლუს უფლება დამცველთა უფლებრივი მდგომარეობა. 11. რწმენისა და რელიგიის თავისუფლება. 11.1. რელიგიის თავისუფლებასა და თანასწორუფლებიანობასთან დაკავშირებული კანონმდებლობა და არსებული ხარვეზები. 11.2. რელიგიური შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილი სამართალდარღვევები. 11.3. სკოლებში რელიგიური ნეიტრალობის დარღვევა და დისკრიმინაცია. 11.4. რელიგიური გაერთიანებების საკუთრებასთან დაკავშირებული პრობლემები. 11.5. პერსონალური მონაცემების დაცვა. 12. გამოხატვის თავისუფლება. 12.1. აფგან მუხთარლის საქმე. 12.2. სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის საქმე. 12.3. საზოგადოებრივი მაუწყებლის გარშემო მიმდინარე მოვლენები. 12.4. ბირჟა მაფიას საქმე. 13. შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლება. 14. ინფორმაციის თავისუფლება. 14.1. სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობა. 14.2. არქივებში დაცული დოკუმენტაციის ხელმისაწვდომობა. 15. საკუთრების უფლება. 15.1.
კოოპერატიული ბინათმშენებლობების დაუსრულებლობით დაზარალებული მოსახლეობის საკუთრების უფლება. 15.2. საკუთრების უფლების რეგისტრაციასთან, აღიარებასთან დაკავშირებით არსებული პრობლემები დაბა ბაკურიანისა და დიდი მიტარბის ტერიტორიაზე. 15.3. სახელმწიფო უწყებების აღიარებული ვალდებულებების შესრულებისა და სასამართლო გადაწყვეტილებების ნებაყოფლობითი აღუსრულებლობის საკითხი. 15.4. აღიარების კომისიის გადაწყვეტილებების დასაბუთებულობის პრობლემა. 16. საარჩევნო უფლება. 16.1. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. 16.2. ამომრჩევლის ნების თავისუფალი გამოვლენის სავარაუდო შეზღუდვა. 16.3. უკანონო შემოწირულობის სავარაუდო ფაქტები. 17. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის უფლება. 18. შრომის უფლება. 18.1. შრომის უსაფრთხოების მდგომარეობა. 18.2. შრომის პირობების ინსპექტირების სახელმწიფო პროგრამის მუშაობა. 18.3. სანქციების მექანიზმით აღჭურვილი ორგანოების მუშაობა. 18.4. სამუშაო ადგილებზე მომხდარ უბედურ შემთხვევებზე მიმდინარე გამოძიების შედეგები და სასამართლოს მიერ მიღებული საბოლოო გადაწყვეტილებები. 18.5. შრომის კოდექსში არსებული ძირითადი ხარვეზები. 18.6. შრომითი უფლებების დაცვა საჯარო დაწესებულებებში. 19. ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლება. 19.1. ქალაქმშენებლობის სფეროში არსებული ხარვეზები. 19.2. ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის გადაწყვეტილებები. 19.3. ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების პრობლემა. 19.4. სახანძრო უსაფრთხოების სფეროში არსებული გამოწვევები. 19.5. გარემოს დაცვითი საკითხები სამეწარმეო საქმიანობისას. 20. ჯანმრთელობის უფლება. 20.1. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამა. 20.2. მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა და ფარმაცევტული ბაზარი. 20.3. პაციენტის უფლებები. 20.4. ნარკოპოლიტიკა. 21. სოციალური უზრუნველყოფის უფლება. 21.1. საარსებო შემწეობები და ძირითადი ხარვეზები. 21.2. საარსებო შემწეობის პროგრამის ადმინისტრირების ხარვეზები. 21.3. სათანადო კვების უფლება. 22. სათანადო საცხოვრებლის უფლება. 22.1. თბილისში უსახლკაროდ რეგისტრაციისა და თავშესაფრით დაკმაყოფილების წესი. 22.2. უსახლკარო პირთა მდგომარეობა მუნიციპალიტეტებში. 23. ეკომიგრანტების უფლებრივი მდგომარეობა. 23.1. ეკომიგრანტთა სფეროში არსებული კანონმდებლობის ხარვეზები და პრაქტიკაში არსებული პრობლემები. 23.2. ეკომიგრანტთა განსახლების მარეგულირებელი კომისიის საქმიანობა. 23.3. ეკომიგრაციის პრევენცია. 24. განათლების უფლება. 25. ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობა. 25.1. ბავშვის სიცოცხლისა და განვითარების უფლება. 25.2. განათლების უფლება. 25.3. ბავშვთა სიღარიბე და ცხოვრების არასათანადო დონე. 25.4. ბავშვის მიმართ ძალადობა. 25.5. ბავშვთა შრომა. 25.6. სახელმწიფო მსურნელობაში მყოფი არასრულწლოვნების უფლებრივი მდგომარეობა. 26. ეროვნული უმცირესობების უფლებების დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის შესახებ. 26.1. განათლების ხელმისაწვდომობა. 26.2.
ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებული საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა. 26 წერტილი 3. ეროვნული უმცირესობების მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ადგილობრივი არჩევნები. 26 წერტილი 4. ეროვნული უმცირესობებისათვის მედიის და ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. 27. თავდაცვის სფეროში ადამიანის უფლებები. 27 წერტილი 1. თავდაცვის სამინისტრო. 27 წერტილი 2. საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო. 28. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობა. 28.1. მისაწვდომობა. 28.2. განათლების უფლება. 28.3. შშმ პირთა ჯანმრთელობის უფლება. 28.4. რეაბილიტაცია, აბილიტაცია. 28.5. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შრომისა და დასაქმების უფლების რეალიზება. 28.6. პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობა. 29. ხანდაზმულ პირთა უფლებრივი მდგომარეობა. 29.1. ხანდაზმულ პირთა სოციალური დაცვა. 29.2. ხანდაზმულ პირთა მიმართ ძალადობა. 30. კონფლიქტებით დაზარალებული მოსახლეობის უფლებრივი მდგომარეობა. 30.1. კონფლიქტებით დაზარალებულ პირთა უსაფრთხოებისა და გადაადგილების თავისუფლების საკითხი. 30.2. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრე პირთა სამოქალაქო და სოციალური უფლებები. 30.3. გამყოფი ხაზის მიმდებარედ მცხოვრები მოსახლეობის სოციალური და ეკონომიკური უფლებები. 31. იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა უფლებრივი მდგომარეობა. 31.1. დევნილთა გრძელვადიანი განსახლება. 31.2. საცხოვრებელი ფართების პრივატიზაცია დევნილებისათვის. 31.3. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში მყოფი ობიექტები. 31.4. დევნილთა საჭიროებაზე მორგებული დახმარება. 32. მიგრანტთა უფლებრივი მდგომარეობა. 32.1. საქართველოში შემოსვლაზე უარის თქმის საქმეები. 32.2. მოქალაქეობის მინიჭებისა და ბინადრობის ნებართვის გაცემაზე უარის თქმის საქმეები. 33. თავშესაფრის მაძიებელთა და საერთაშორისო დაცვის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობა. 33.1. ტერიტორიასა და თავშესაფრის პროცედურებზე ხელმისაწვდომობა. 33.2. თავშესაფრის პროცედურების ხელმისაწვდომობა სახელმწიფო საზღვარსა და პენიტენციალურ დაწესებულებებში. 33.3. საერთაშორისო დაცვის მქონე პირთა ინტეგრაცია. შესავალი. სახალხო დამცველის წინამდებარე ანგარიში მომზადებულია საქართველოს კონსტიტუციის 53 მუხლის სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 22 მუხლისა და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 229 მუხლის შესაბამისად. ანგარიში წარმოდგენილია 2017 წელს კონსტიტუციით გარანტირებული ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის მიმართულებით არსებული გამოწვევები და პროგრესი. მითითებულია სახელმწიფო ხელისუფლებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, რომლებიც არღვევდნენ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს. ასევე მიმოხილულია სახალხო დამცველის მიერ გაცემული რეკომენდაციების წინადადებების შესრულების მდგომარეობა. სახალხო დამცველის მიერ ანგარიშში წარმოდგენილი შესაბამისი წინადადებები და რეკომენდაციები მაქსიმალურად მისადაგებულია საპარლამენტო ფორმატს. სკოლიო 1. რეკომენდაცია იმგვარად არის ფორმირებული, რომ საქართველოს პარლამენტის ან პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული ორგანოების მიერ შესაძლებელი იყოს შესაბამისი რეაგირება და უფლებრივი რესტიტუცია. ამასთან საქართველოს სახალხო დამცველი მნიშვნელოვნად მიიჩნევს,
რომ საპარლამენტო ანგარიშის განხილვის პროცესში უშუალოდ ჩაერთონ ადგილობრივი თვითმმართველობების ორგანოები, რომლებსაც მიემართება რეკომენდაციათა მნიშვნელოვანი ნაწილი. ასევე საქართველოს სახალხო დამცველი მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს ანგარიშში წარმოდგენილი წინადადებები, რომელიც საქართველოს პარლამენტს მიემართება და მნიშვნელოვან წინაპირობას წარმოადგენს ქვეყანაში არსებული გამოწვევების დაძლევის პროცესში, გათვალისწინებულ იქნას და აისახოს ანგარიშის შესაბამისად მომზადებულ საპარლამენტო დადგენილებაში. საანგარიშო პერიოდი ძირითადად მოიცავს 2017 წელს, მაგრამ მასში ასევე გაანალიზებულია ის პრობლემები, რომლებიც მანამდე არსებულ პერიოდში წარმოიშვა და საანგარიშო პერიოდშიც გაგრძელდა. სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონით დადგენილი კომპეტენციის ფარგლებში სახალხო დამცველის აპარატი მთელი წლის განმავლობაში ითხოვდა შესაბამის ინფორმაციას სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებიდან, ახდენდა დახურული დაწესებულებების მონიტორინგს, ართმევდა ახსნა განმარტებებს საჯარო მოხელეებს, ეცნობოდა სისხლის სამართლის, სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებს და ახორციელებდა კანონმდებლობის დამოუკიდებელ შესწავლას და ანალიზს. პარალელურად საქართველოს სახალხო დამცველი აქტიურად ეცნობოდა ადამიანის უფლებათა თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების კვლევებს და რეკომენდაციებს და გარკვეულ შემთხვევაში იზიარებდა მათ მიგნებებს. სახალხო დამცველის საპარლამენტო ანგარიშის თითოეულ თავში წარმოდგენილი ზოგადი შეფასებები სწორედ აღნიშნული მეთოდების შედეგად მიღებულ ინფორმაციას ეყრდნობა. ანგარიში მოიცავს შემდეგ თემატიკას. საქართველოს სახალხო დამცველმა განსაკუთრებული ყურადღებით შეაფასა სიცოცხლის უფლება, კერძოდ მისი პროცედურული ნაწილი, რაც გულისხმობს სიცოცხლის ხელყოფის შემთხვევების ეფექტურ გამოძიებასა და ძალის გამოყენების პროპორციულობის შეფასებას. გასული საანგარიშო პერიოდისაგან განსხვავებით, 2017 წლის დეკემბერში პანკისის ხეობაში ტერორისტულ დანაშაულთან დაკავშირებით ჩატარებული სპეცოპერაციისას თემირლან მაჩალიკაშვილის გარდაცვალება კვლავ აბრუნებს სახალხო დამცველის განხილვის საგნად სიცოცხლის უფლების ეფექტიანი დაცვის პრობლემას. პრევენციის ეროვნული მექანიზმის მანდატის ფარგლებში სახალხო დამცველმა ხანგრძლივი გეგმური და არაგეგმური ვიზიტების შედეგად შეაფასა პენიტენციური, დროებითი მოთავსების და ფსიქიატრიული დაწესებულებები. გააანალიზა ის პრობლემები, რომელთა არსებობაც ავტომატურად იწვევს არასათანადო მოპყრობას. ფრჩხილის გახსნა, მაგალითად შესაბამის სტანდარტზე ნაკლები სივრცე, ფრჩხილის დახურვა, ან რომელთა არსებობა მნიშვნელოვანი წინაპირობა არასათანადო მოპყრობის პრევენციისათვის, ფრჩხილის გახსნა, მაგალითად პატიმართა პასუხისმგებლობის გამართული სისტემა, ფრჩხილის დახურვა. სასჯელ აღსრულების სისტემის ნაწილში პრობლემურია განსაკუთრებული რისკის დაწესებულებებში მოთავსებული პატიმრების უფლებრივი მდგომარეობა, დახურული დაწესებულების ვიდეო ჩანაწერების შენახვის ვადები, სრული, სხეულებრივი და გაშიშვლებით შემოწმების პროცედურა, უამრავი ინფრასტრუქტურული პრობლემა. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაწესებულებებთან მიმართებით მთავარი რეკომენდაციები ეხება ვიდეო ჩანაწერების გაკეთების ვალდებულების მკაფიო რეგულირებას და შესაბამის დანაყოფთა აღჭურვას სამხრე კამერებით, ჩანაწერების შენახვის და დაარქივების საკითხს, სხვადასხვა აღრიცხვის დოკუმენტების გამართულ წარმოებას და დაკავებული პირის პირდაპირ დროებითი მოთავსების იზოლატორში მიყვანის ვალდებულების განსაზღვრას. განსაკუთრებით რთული პირობებია ფსიქიატრიულ დაწესებულებებში, რაზეც რეკომენდაციები იქნა წარმოდგენილი არსებული პირობების შეცვლის მოთხოვნით. პირველ რიგში აღსანიშნავია საქართველოს ჯანდაცვის, შრომის და სოციალური დაცვის სამინისტროს ვალდებულება, შესაბამისი სტანდარტების დაცვის მიზნით უზრუნველყოს ამ დარგის აქტიური და ეფექტური ზედამხედველობა. ასევე გაესვა ხაზი ფსიქიატრიულ დაწესებულებებში არსებულ უკიდურესად მძიმე ადამიანის ღირსების შემლახავი პირობების აღმოფხვრის აუცილებლობას.
გარდა პრევენციისა, საპარლამენტო ანგარიში წარმოდგენილია არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამოძიების საკითხი. 2013-2017 წლებში საქართველოს მთავარ პროკურატურას სახალხო დამცველმა მიმართა 72 წინადადებით პოლიციელების და პენიტენციური დაწესებულების თანამშრომელთა მიერ სავარაუდოდ ჩადენილი არასათანადო მოპყრობის ფაქტზე გამოძიების დასაწყებად. არცერთ ამ შემთხვევაში პროკურატურას სავარაუდო დამნაშავე არ გამოუვლენია. ანგარიში საუბარია როგორც გამოძიების დაწყების გაჭიანურებაზე, ისე მის ეფექტურობაზე და დანაშაულის კვალიფიკაციის პრობლემებზე. ცალკე ქვეთავი ეთმობა სახელმწიფო ინსპექტორის შესახებ საქართველოს კანონის პროექტს და მის მიმართ არსებულ შენიშვნებს, რომელიც ეფექტური დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნის ვალდებულებიდან მომდინარეობს. თავისუფლებისა და უსაფრთხოების კუთხით ხარვეზები გამოიკვეთა აღკვეთის ღონისძიებებისა და საექსტრადიციო პატიმრობის შეფარდებისას. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ივანე მერაბიშვილის მიმართ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებამ წარმოშვა სახელმწიფოს ვალდებულება გაატაროს კონკრეტული ღონისძიებები მის მიმართ უხეშად დარღვეული თავისუფლების აღსადგენად. ადმინისტრაციული დაკავების ვადების გაზრდამ დაუსაბუთებლად შეზღუდა არასამუშაო დროის პერიოდში თავისუფლების უფლება. კვლავ მოუწესრიგებელია ნარკოტესტირების, პირის იძულებითი ნარკოშემოწმების პრაქტიკა. სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა სახალხო დამცველის 2017 წლის საქმიანობის პრაქტიკაში რამდენიმე მიმართულებით გამოვლინდა. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ სახალხო დამცველმა სამართლიანი სასამართლოს უფლება შეაფასა ინსტიტუციურ ჭრილში და წარმოადგინა მსჯელობა, თუ რა გავლენას ახდენს სასამართლოს სისტემაში ინსტიტუციური ხასიათის პრობლემები სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხზე. განსაკუთრებით პრობლემატურად შეაფასა სააპელაციო სასამართლოში საქმეების გაჭიანურების სიხშირე და სასამართლოს შემადგენლობის ხშირი ცვლილება. 2017 წელს ადგილი ჰქონდა მხარეთა თანასწორობის დარღვევასაც. ასევე გამოვლინდა განაჩენში დაუშვებელი მტკიცებულებების გამოყენებისა და დასაბუთებულობის პრობლემები. პირადი ცხოვრების კუთხით ანგარიში წარმოდგენილია მსჯელობა დაწყებული გამოძიებების არაეფექტურობის შესახებ, რომელიც ეხება 2015 და 2016 წელს გამოქვეყნებულ პირადი ცხოვრების ფაქტებს. ცალკე თავი ეთმობა ფარული მიყურადების მომწესრიგებელი კანონმდებლობის არაკონსტიტუციურობის შესახებ საქართველოს სახალხო დამცველის არგუმენტებს და ასევე შესაბამის პრაქტიკულ ხარვეზებს ამ მიმართულებით. თანასწორობის უფლების დაცვა საქართველოში კვლავ გამოწვევას წარმოადგენს. არასაკმარისი საკანონმდებლო გარანტიები, საზოგადოებაში დამკვიდრებული მცდარი შეხედულებები და სახელმწიფოს მხრიდან თანასწორუფლებიანობის უზრუნველსაყოფად მიმართული ღონისძიებების სიმწირე არსებული რეგულაციების ეფექტურ განხორციელებას აფერხებს. 2017 წელს სახალხო დამცველმა დისკრიმინაციასთან დაკავშირებული 162 ახალი საქმე განიხილა. საქმის წარმოების შედეგები ცხადყოფს, რომ თანასწორობის უფლების რეალიზების მხრივ ყველაზე დაუცველ ჯგუფებს შორის კვლავ რჩებიან ქალები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მათ შორის ბავშვები, LGBT+ თემის და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლები. ხოლო სფერო, რომელშიც სავარაუდო დისკრიმინაციის ფაქტებს ყველაზე ხშირად აქვს ადგილი, წინა სახელშეკრულებო და შრომითი ურთიერთობებია. ასევე პრობლემურ საკითხად გამოიკვეთა დისკრიმინაცია სოციალური სარგებლის მიღებისას. ქალთა მიმართ ძალადობის მასშტაბები, გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობის დაბალი მაჩვენებელი და თანასწორობის უფლების რეალიზების კუთხით არსებული გამოწვევები, ქალთა უფლებრივი მდგომარეობის და გენდერული თანასწორობის მაჩვენებელზე უარყოფითად აისახება. პრობლემას წარმოადგენს გენდერული ძალადობა და ფემიციდის მაღალი რიცხვი.
სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობისა და უფლებების კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შეფასებამ გამოავლინა, რომ ცნობიერების დაბალი დონე ნეგატიურ გავლენას ახდენს ამ უფლებების ხელმისაწვდომობაზე. 2017 წელს სახელმწიფო მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა ქალთა წინააღმდეგ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის აღკვეთისა და პრევენციის შესახებ ევროპის საბჭოს კონვენციის რატიფიცირებით. ასევე დადებითად უნდა აღინიშნოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის შექმნა. თუმცა კვლავ გამოწვევას წარმოადგენს გენდერული თანასწორობის მიღწევა პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში, სადაც გენდერული მეინსტრიმინგი არ განხორციელებულა. მნიშვნელოვან პრობლემად რჩება რელიგიური შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილ სამართალდარღვევებზე რეაგირება. გადაუჭრელია საბჭოთა პერიოდში ჩამორთმეული საკულტო ნაგებობების ისტორიული მესაკუთრისათვის დაბრუნების საკითხი. სახელმწიფოს დღემდე არ გადაუდგამს სამართლებრივი ან პოლიტიკური ნაბიჯი, რომლითაც არადომინანტი რელიგიური ჯგუფებისთვის მათი ისტორიული ქონების დაბრუნებას უზრუნველყოფდა. არადომინანტი რელიგიური გაერთიანებები კვლავ აწყდებიან წინააღმდეგობას ახალი ნაგებობების მშენებლობისას. გამოხატვის თავისუფლება დემოკრატიული საზოგადოების ფუნდამენტია. შესაბამისად, საქართველოს სახალხო დამცველი 2017 წელსაც აგრძელებდა ამ უფლების რეალიზაციაზე მონიტორინგს. სახალხო დამცველის შეფასებით, ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლების რეალიზების უზრუნველსაყოფად გამოწვევად რჩება საგამოძიებო უწყებების მხრიდან უფლებაში ჩარევის საქმეების დროული და ეფექტური გამოძიების წარმოება. ქვეყანაში ინფორმაციის თავისუფლების მეტი გარანტიების შესაქმნელად აუცილებელია მოქმედი კანონმდებლობის დახვეწა და საერთაშორისო სტანდარტებთან მათი ჰარმონიზაცია. პარლამენტის მიერ ინფორმაციის თავისუფლების სპეციალური კანონის მიღება, რომლითაც შეიქმნება ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფისა და ინფორმაციის თავისუფლებაზე მონიტორინგის განმახორციელებელი მექანიზმი და დაწესდება სანქციები საჯარო ინფორმაციის გაცემაზე უკანონოდ უარის შემთხვევებში. სანგარიშო პერიოდში საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემას წარმოადგენს მიწის ნაკვეთებზე საკუთრების პირველადი რეგისტრაციის პროცესი. ასევე დაურეგულირებელია ეგრეთ წოდებული ტრადიციულ მფლობელობაში არსებულ მიწებზე უფლების აღიარების და დაცვის საკითხი. 2017 წელს განხორციელებული კონსტიტუციური ცვლილებები სახალხო დამცველის შეფასებით პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის 2024 წლისთვის გადავადებასთან ერთად ვერ უზრუნველყოფდა საარჩევნო სამართლისთვის უმნიშვნელოვანესი თანასწორობის პრინციპის რეალიზებას და საარჩევნო ხმების შესაბამის მანდატებში პროპორციულად ასახვას. წინა წლების მსგავსად კვლავ ხარვეზიანია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის საკანონმდებლო გარანტიები. ასევე არ შეცვლილა უკანონო პრაქტიკა, რომლის მიხედვითაც მსხვილმასშტაბიანი მიწის სამუშაოების ჩატარების თაობაზე გადაწყვეტილებები კულტურული მემკვიდრეობის ინტერესის გარეშე მიიღება. სანგარიშო პერიოდში კვლავ შემაშფოთებელია შრომის უსაფრთხოების კუთხით არსებული მდგომარეობა. სამუშაო ადგილებზე მუშათა დაღუპვის შემაშფოთებლად მაღალი მაჩვენებელი. თუმცა დადებით მოვლენათ უნდა შეფასდეს ამ საკითხზე კანონმდებლობაში ცვლილებების განხორციელება. ქვეყანაში ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლების რეალიზაცია, როგორც საკანონმდებლო, ისე პრაქტიკის თვალსაზრისით, კვლავ კრიტიკული გამოწვევების წინაშე დგას. მართალია 2017 წელს საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსი, ასევე ხმაურის რეგულირებასთან დაკავშირებული ცვლილებები ერთმნიშვნელოვნად წინ გადადგმულ ნაბიჯად უნდა იქნას მიჩნეული. თუმცა ამ მიმართულებით ჯერ კიდევ მრავალი საკანონმდებლო ხარვეზია სახეზე. მათ შორის არ არის განსაზღვრული იმ სამშენებლო მოსაპირკეთებელი მასალების კონკრეტული ჩამონათვალი, რომელთა გამოყენებაც აკრძალულია. მაშინ როცა არაერთი სამშენებლო მასალა ხასიათდება არამდგრადი, წვადი, ტოქსიკური თუ სხვა მავნე ბუნებით.
ასევე არასრულყოფილია ობიექტების სახანძრო უსაფრთხოების საკანონმდებლო გარანტიებიც. არაეფექტურია გარემოს დაცვის სფეროში სამართალ დარღვევის კოდექსით გათვალისწინებული სანქციები. მთელი ქვეყნის მასშტაბით უმნიშვნელოვანეს გამოწვევას წარმოადგენს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება, მასთან დაკავშირებული ხარვეზიანი კანონმდებლობა და მონიტორინგის მექანიზმები. ჯანმრთელობის უფლების დაცვის თვალსაზრისით პრობლემურია მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის საკითხი, ასევე სამედიცინო მომსახურების ხარისხსა და ჯანმრთელობის უფლებით სარგებლობის სავარაუდო ფაქტებზე ეფექტური რეაგირების მექანიზმის არარსებობა. ჯანმრთელობის დაცვის უფლების ჭრილში ანგარიშში საუბარია ასევე ნარკოპოლიტიკის მხრივ არსებულ პრობლემებზე. გაანალიზებულია ის, თუ რა გავლენა აქვს სისხლის სამართლებრივ აკრძალვებს ჯანდაცვის სერვისებზე და წარმოდგენილია შესაბამისი რეკომენდაციები, რომელთა ასახვა მნიშვნელოვანია ნარკოპოლიტიკის ჯეროვანი იმპლემენტაციისათვის. სახალხო დამცველი პოზიტიურად აფასებს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში 2017 წელს შეტანილ ცვლილებებს. ამასთან მნიშვნელოვნად მიაჩნია ამ ცვლილებების პრაქტიკაში ეფექტურად განხორციელების საკითხი. დღეისათვის სოციალური უზრუნველყოფის ძირითად პროგრამად ქვეყანაში კვლავ სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის საარსებო შემწეობით უზრუნველყოფა და მასთან დაკავშირებული სხვა გასაცემლები რჩება. მის მთავარ ხარვეზად უნდა ჩაითვალოს ბენეფიციარებში შესაძლო შრომითი დემოტივაციის გამოწვევა და მათთვის სტაბილურობის განცდის უზრუნველყოფის ნაკლებობა. სათანადო საცხოვრებლის უფლების რეალიზაციასთან დაკავშირებით სახალხო დამცველი ანგარიშში წინა წლების მსგავსად კვლავ საუბრობს არასრულფასოვან საკანონმდებლო ბაზაზე, შეზღუდულ საბიუჯეტო და ინფრასტრუქტურულ რესურსებსა და ერთიან მუნიციპალურ მონაცემთა ბაზების უქონლობაზე. ეკომიგრანტთა სფეროში არსებული ძირითადი პრობლემები კვლავ გადაუჭრელია. დღემდე არ არსებობს ეკომიგრანტთა შესახებ სპეციალური კანონი, ასევე მწირია მათი საცხოვრებლით უზრუნველყოფისათვის გათვალისწინებული ბიუჯეტი. მწვავე პრობლემას წარმოადგენს ეკომიგრანტთა უკუმიგრაციაც. ბავშვის უფლებების დაცვის მიმართულებით გადადგმულ პოზიტიურ ნაბიჯებთან ერთად კვლავ გამოწვევას წარმოადგენს არსებული სისტემების გაძლიერება და ახალი სერვისების შექმნა. პრობლემად რჩება ბავშვის დაცვა ძალადობისაგან და პრევენციის ეფექტიანი ღონისძიებების განხორციელება. სახელმწიფოს დღემდე არ აქვს სექსუალური ძალადობის მსხვერპლ ბავშვთა რეაბილიტაციის და დახმარების ეფექტიანი ეროვნული სისტემა და მსხვერპლთა დახმარების სათანადო მექანიზმები. გამოწვევად რჩება განათლების მიღმა დარჩენილი ბავშვების უფლებრივი მდგომარეობა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც მაღალია ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების რიცხვი. კვლავ მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს რელიგიური კონფესიების დაქვემდებარებაში მყოფ დაწესებულებებში ბავშვებისათვის ოჯახურ გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებული სერვისის მიწოდება და აღნიშნულ დაწესებულებათა ფუნქციონირება დეინსტიტუციონალიზაციის სახელმწიფო პოლიტიკის პრინციპების გათვალისწინებით. ბავშვთა სიღარიბე და ცხოვრების არასათანადო დონე ქვეყანაში კვლავ ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემაა. საქართველოში საარსებო შემწეობის მიმღებ არასრულწლოვანთა რაოდენობა 150.186-ია, რომელთაგან 43.169 1-დან 5 წლამდე ასაკის ბავშვია. 2017 წელს სახელმწიფო ზრუნვაში ჩართული ბავშვების 11% ბიოლოგიური ოჯახიდან სიღარიბის და ცხოვრების არასათანადო სოციალურ-ეკონომიკური პირობების გამო იქნა გამოყვანილი. 2017 წლის განმავლობაში ეროვნული უმცირესობების უფლებების დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის სფეროში განხორციელებული ღონისძიებების მიუხედავად არსებული სირთულეების გადასაჭრელად გადადგმული ნაბიჯები არ იყო სათანადოდ ეფექტური და გამოწვევების დიდი ნაწილი კვლავ მოუგვარებელია. განსაკუთრებით პრობლემატურია განათლების ხარისხი, დასაქმებისა და სამოქალაქო ინტეგრაციის თვალსაზრისით არსებული ვითარება. სახელმწიფო ენის ცოდნის დაბალი მაჩვენებელი კვლავ აქტუალურ პრობლემად რჩება.
ეროვნული უმცირესობების უფლებების დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია კულტურული უფლებების სრულფასოვანი დაცვა და რეალიზება. ამასთან გამოწვევად რჩება ეროვნული უმცირესობების მონაწილეობის დაბალი მაჩვენებელი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. საქართველოში არ არსებობს მედია საშუალება, რომელიც სრულყოფილად მიაწვდის ინფორმაციას ეროვნული უმცირესობის მოსახლეობას საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ანგარიში ცალკე თავი ეთმობა თავდაცვის სფეროში ადამიანის უფლებების დაცვას და მიმართულებით არსებულ ხარვეზებს. საუბარია იმ ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე, რომლებიც შეუძლებელს ხდის ღირსეულ პირობებში სამუშაოს შესრულებას. გამოკვეთილია პრობლემები სამედიცინო დაზღვევის, შვებულებით და ყოველკვირეული დასვენების უფლებით სარგებლობის პროცესში. 2017 წელს ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კუთხით მნიშვნელოვანი წინსვლა არ ყოფილა. საანგარიშო პერიოდში აქტუალური რჩებოდა წლების განმავლობაში არსებული გამოწვევები. მათ შორის შშმ პირთა განათლების, ჯანმრთელობის, დაცვის, აბილიტაცია რეაბილიტაციის, შრომისა და დასაქმების, მისაწვდომობის, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლებების სათანადოდ რეალიზების საკითხი. გაეროს კონვენციის რატიფიცირებიდან 4 წლის შემდეგ კვლავ არ არის შექმნილი აღსრულების ქმედითი და ეფექტიანი მექანიზმი, ხოლო საქართველოს პარლამენტს კვლავ არ მოუხდენია გაეროს შშმ პირთა უფლებების შესახებ კონვენციის ფაკულტატური ოქმის რატიფიცირება. საანგარიშო პერიოდში გამოწვევად რჩებოდა ხანდაზმულ პირთა მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატისადმი მიმართვიანობაც ხატყობს, რომ ასაკოვანი ადამიანების დიდი ნაწილისათვის არ არის ხელმისაწვდომი სოციალური სერვისები და ადეკვატური საცხოვრებელი. არასაკმარისია მათთვის საჭირო მიზნობრივი პროგრამები. ადგილობრივ დონეზე ხანდაზმულთა კეთილდღეობაზე ზრუნვის მიზნით გატარებული ღონისძიებები ვერ ფარავს არსებულ საჭიროებებს. ადამიანის უფლებების მდგომარეობა საქართველოს კონტროლირებად და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები კონფლიქტებით დაზარალებული მოსახლეობისათვის სახალხო დამცველის განსაკუთრებული ინტერესისა და წუხილის საგანია. ამ მხრივ 2017 წელიც ძალიან მძიმე იყო. სიცოცხლის, თავისუფლებისა და პირადი ხელშეუხებლობის უფლების დარღვევა, არასათანადო მოპყრობა და გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა. მშობლიურ ენაზე განათლების მიღებისა და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იმ დარღვევების არასრული ჩამონათვალია, რომლებთან გამკლავებაც მოსახლეობას ყოველდღიურ რეჟიმში უწევს და რომლებიც განხილულია წინამდებარე ანგარიშში. სახალხო დამცველი აგრძელებს იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებრივი მდგომარეობის შეფასებას და ანგარიშში მიუთითებს, რომ 2017 წელი წინა წლების მსგავსად დემნილთა გრძელვადიანი განსახლების ყველაზე მასშტაბური პროცესით გამოირჩეოდა. მიუხედავად ამისა, დემნილთა დიდ ნაწილს კვლავ უმძიმეს პირობებში უწევს ცხოვრება. ანგარიში სახალხო დამცველი დემნილთა პრობლემების გრძელვადიანი გადაჭრის მიზნით საჭიროებებზე მორგებულ მიდგომაზე გადასვლის აუცილებლობაზე მიუთითებს და მზაობას გამოთქვამს ამ მიმართულებით აქტიურად ითანამშრომლობს საქართველოს მთავრობასთან. 2017 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების ან და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის არგუმენტით მოქალაქეობის მინიჭებისა და ბინადრობის ნებართვის გაცემის შესახებ მოთხოვნაზე უარის თქმის შემთხვევებში შესაბამისი ორგანოების გადაწყვეტილებების დასაბუთების ხარისხი კვლავ გამოწვევად რჩებოდა. ანალოგიური პრობლემები გამოვლინდა თავშესაფრის მაძიებელთა და საერთაშორისო დაცვის მქონე პირთა მიმართ მიღებული გადაწყვეტილებების დასაბუთებულობის ხარისხის მიმართულებითაც. დასასრულს სახალხო დამცველ სურს მადლობა გადაუხადოს საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის ყველა თანამშრომელს, რომელთა ძალისხმევის შედეგადაც 2017 წელს განხილულ იქნა აპარატში შემოსული 6499 განცხადება, საჩივარი, სკოლიო 2. 2017 წელს სახალხო დამცველის აპარატში
შემოვიდა 9.46 განცხადება საჩივარი, რომელთაგანაც დასაშვებად იქნა ცნობილი 6.489. მომზადდა 11 სპეციალური ანგარიში და 128 რეკომენდაცია წინადადება. თავი პირველი. სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა. ყველა სახელმწიფო ხელისუფლების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო, თანამდებობის თუ იურიდიული პირი, ვალდებულია ყოველმხრივ დაეხმაროს საქართველოს სახალხო დამცველს, დაუყოვნებლივ წარუდგინოს მასალები, საბუთები და სხვა ინფორმაცია, რომელიც მას ესაჭიროება უფლებამოსილების განსახორციელებლად. სკოლიო 3. საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონი. მუხლი 23, პუნქტი 1. საქართველოს სახალხო დამცველის მიერ კონსტიტუციით და მოქმედი კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში განხორციელებული მოთხოვნის, ჩხილებში კანონიერი მოთხოვნის, შესრულება სავალდებულოა და მისი საქმიანობისათვის დაბრკოლების შექმნა ნებისმიერი ფორმით ისჯება კანონით. აისახება საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში და საქართველოს პარლამენტის განსაკუთრებული მსჯელობის საგანი გახდება. სკოლიო 4. საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონი. მუხლი 25, პუნქტი 1. ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსი. 173, მეოთხე პრიმა მუხლი. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფო ხელისუფლების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს, თანამდებობის თუ იურიდიული პირის უმრავლესობა კეთილსინდისიერად ასრულებს საქართველოს სახალხო დამცველის კანონიერ მოთხოვნას. თუმცა არის გამონაკლისი შემთხვევებიც, როდესაც სახალხო დამცველს უწევს კანონით მინიჭებული ბერკეტის ამოქმედება ასეთ პირთა სამართალ დამრღვევად საცნობად კანონმდებლობით გათვალისწინებული შესაბამისი პასუხისმგებლობის დაკისრების მიზნით. აღნიშნულიდან გამომდინარე, წინამდებარე თავში განხილულია 2017 წელს სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევები. მოქმედი კანონმდებლობა განსაზღვრავს რეაგირების საშუალებებს, რომლებიც თავისი კომპეტენციის ფარგლებში შესაძლოა გამოიყენოს სახალხო დამცველმა. კერძოდ საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 18 მუხლის თანახმად ადამიანის უფლებათა დარღვევის შესწავლისათვის საჭირო შემოწმების ჩატარებისას საქართველოს სახალხო დამცველს ან სახალხო დამცველის წარმომადგენელს უფლება აქვს. დაუბრკოლებლად შევიდეს სახელმწიფო ხელისუფლებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ნებისმიერ ორგანოში, საწარმოში, ორგანიზაციასა და დაწესებულებაში, მათ შორის სამხედრო ქვედანაყოფში, პატიმრობისა და თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებებში, დაკავებისა და თავისუფლების შეზღუდვის სხვა ადგილებში. სახელმწიფო ხელისუფლებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, საჯარო დაწესებულებებსა და თანამდებობის პირებს მოსთხოვოს და დაუყოვნებლივ ან არა უგვიანეს 10 დღისა მიიღოს შემოწმებისათვის აუცილებელი ყველა ცნობა, დოკუმენტი და სხვა მასალა. ნებისმიერ თანამდებობის პირს, მოხელეს, მასთან გათანაბრებულ პირს, მოსთხოვოს და მიიღოს წერილობითი ახსნა განმარტება გამოსაკვლევ საკითხებზე. სახელმწიფო ან და არასახელმწიფო დაწესებულებების მეშვეობით ჩაატაროს საექსპერტო გამოკვლევები ან და მოამზადოს დასკვნები. მოიწვიოს სპეციალისტები, ექსპერტები, საექსპერტო ან და საკონსულტაციო სამუშაოთა შესასრულებლად და გაეცნოს სისხლის სამართლის, სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებს, რომლებზეც მიღებული გადაწყვეტილება კანონიერ ძალაშია შესული. ამდენად საქართველოს სახალხო დამცველის მიერ თავისი უფლებამოსილების განხორციელება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული სახელმწიფო დაწესებულებებისა და ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ დაკისრებული ვალდებულების კეთილსინდისიერად და რაც მთავარია კანონით დადგენილ ვადებში, ჩხილის გახსნა, ინფორმაციის მოწოდებისთვის და რეაგირებისათვის 20-დღიანი ვადა, ჩხილის დახურვა შესრულებაზე. სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონის საფუძველზე საანგარიშო პერიოდში საქართველოს სახალხო დამცველის აპარატში
ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმის წარმოება 18 საქმეზე დაიწყო. სკოლიო 5. აქედან 14 საქმე. საქმის შესწავლისათვის საჭირო ინფორმაციის მიუწოდებლობა. საქართველოს ორგანული კანონის 23 მუხლით დადგენილი ვადის დარღვევა. 2 საქმე. სახალხო დამცველის წარმომადგენელს კანონიერი მოთხოვნის ფრჩხილის გახსნა ინფორმაციის მოწოდებაზე უარის პერსონალურ მონაცემთა დაცვის მოტივით ფრჩხილის დახურვა შეუსრულებლობა. 2 საქმე. სახალხო დამცველის წარმომადგენლის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონის 18 მუხლის ე პუნქტზე მითითებით. სასამართლოს განსახილველად 16 საქმეზე გაეგზავნა სამართალდარღვევის ოქმი, ხოლო 2 საქმეზე შეწყდა საქმის წარმოება სახალხო დამცველის ბრძანებით სამართალდარღვევის შემთხვევის არარსებობის გამო. სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის პრევენციის მიზნით მნიშვნელოვანი და საინტერესოა სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის რამდენიმე შემთხვევა და მასთან დაკავშირებული სასამართლო პრაქტიკა, რასაც ადგილი ჰქონდა მიმდინარე წელს. 1.1. სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ. 2017 წლის ოქტომბრის თვიდან გამოიკვეთა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის ტენდენცია, რაც არ შეესაბამება მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნებს. საქართველოს სახალხო დამცველს აქვს სახელმწიფო საიდუმლოებასთან დაშვების გარანტირებული უფლება. სკოლიო 6. სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ კანონი მუხლი 18. რაც მას საშუალებას აძლევს განახორციელოს ეფექტური ზედამხედველობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ფრჩხილის გახსნა და სხვა მსგავსი სამსახურების ფრჩხილის დახურვა მიერ მათი ფუნქციების შესრულების პროცესში ადამიანის უფლებების დაცვაზე. სამსახურის მიერ ამვალდებულების შეუსრულებლობა და საიდუმლოებას მიკუთვნებულ ინფორმაციაზე სახალხო დამცველის წვდომის შეზღუდვა კი ზეგავლენას ახდენს ჩვენი, როგორც კონსტიტუციური ორგანოს ქმედითობაზე და შეუძლებელს ხდის კონსტიტუციური ფუნქციების შესრულებას. 1.2. საქმის შესწავლისათვის საჭირო ინფორმაციის მოუწოდებლობა. საანგარიშო პერიოდში სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის კუთხით გამოვლენილ დარღვევათა შორის უნდა აღინიშნოს სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა საქართველოს იუსტიციის მინისტრის და იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი საჯარო სამართლის იურიდიული პირების მიერ. კერძოდ, საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაცია. სკოლიო 7. საქართველოს სახალხო დამცველის 2017 წლის 31 იანვრის რეკომენდაცია ააიპ ინფორმაციის განვითარების ინსტიტუტის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უფლების დარღვევასთან დაკავშირებით ნომერი 04-5 დახრილი ხაზი 1325. ააიპ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტისათვის საჯარო ინფორმაციის გაცემის თაობაზე გაეგზავნა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, სსიპ იუსტიციის საქმს, სსიპ საკანონმდებლო მაცნეს, სსიპ აღსრულების ეროვნულ ბიუროს, სსიპ მონაცემთა გაცვლის სააგენტოს, სსიპ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს, სსიპ დანაშაულის პრევენციის ცენტრს, სსიპ იუსტიციის სასწავლო ცენტრს, სსიპ საქართველოს ეროვნულ არქივს, სსიპ Smart Logics, სსიპ საქართველოს ნოტარიუსთა პალატას და სსიპ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს. აღნიშნული რეკომენდაციის განხილვის შედეგების შესახებ ინფორმაცია სახალხო დამცველს მიაწოდა მხოლოდ სსიპ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ. შესაბამისად, საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 24 მუხლით სკოლიო 8 სახელმწიფო ხელისუფლების ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო საჯარო დაწესებულება თანამდებობის პირი, რომელიც მიიღებს საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაციებს
ან წინადადებებს ვალდებულია განიხილოს ისინი და 20 დღის განმავლობაში წერილობით აცნობოს საქართველოს სახალხო დამცველს მათი განხილვის შედეგები. გათვალისწინებული ვალდებულების შეუსრულებლობის გამო თბილისის საქალაქო სასამართლომ სამართალ დამრხვევად ცნო საქართველოს იუსტიციის მინისტრი. სკოლიო 9. სასამართლოს დადგენილება 20.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4479 - 17 და იუსტიციის სამინისტროს 10 საჯარო სამართლის იურიდიული პირის ხელმძღვანელი პირი. სკოლიო 10. სასამართლოს დადგენილებები 21.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4476 - 17 20.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4458 - 17 20.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4461 - 17 21.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4470 - 17 22.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4467 - 17 21.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4475 - 17 16.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4478 - 17 20.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4472 - 17 22.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4473 - 17 20.06.2017. საქმეზე ნომერი 4 დახრილი ხაზი 4469 - 17 სასამართლო ყველა მითითებულ შემთხვევაში შენიშნვით შემოიფარგლა. 1.3. კანონით დადგენილ ვადაში შუალედური პასუხის გაცემა და ინფორმაციის მოწოდება მხოლოდ განმეორებითი მოთხოვნის შედეგად. საჯარო დაწესებულებების ნაწილი სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის მიზნით იყენებს შუალედური პასუხის ფორმას, რომლის მიხედვითაც ინფორმაცია მოგვეწოდება საკითხის დამატებით შესწავლის ინფორმაციის მოძიების შედეგად. ამასთან სახალხო დამცველის მოთხოვნის შესრულებისთვის საჭირო ხდება განმეორებით მიმართვა ასეთი დაწესებულებებისადმი. საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონი არამარტო ადგენს სახელმწიფო ხელისუფლების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების თანამდებობის თუ იურიდიული პირების ვალდებულებას შეასრულონ სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნა, არამედ აღნიშნული ვალდებულების შესრულებას უკავშირებს კონკრეტულ ვადებს. სკოლიო 11. საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ საქართველოს ორგანული კანონი მუხლი 23 პუნქტი 3 მუხლი 24, რომლის განმავლობაშიც ეს ვალდებულებები უნდა შესრულდეს. ამავდროულად საკითხის სირთულისა და შინაარსიდან გამომდინარე შესაძლებელია დადებითად ჩაითვალოს დაწესებულებათა მხრიდან შუალედური პასუხების გამოგზავნა, თუმცა მნიშვნელოვანია უწყებებმა გაიაზრონ მათ მიერ შესასრულებელი ვალდებულების მნიშვნელობა საკითხის გარკვევის თუ პასუხის მომზადების შემდეგ დროულად უზრუნველყონ სახალხო დამცველის აპარატის ინფორმირებულობა, რათა არ მოხდეს მათზე დაკისრებული ვალდებულებების შესრულების უგულებელყოფა და მხოლოდ შუალედური პასუხებით შემოფარგლა. 1.4. ინფორმაციის მოწოდებაზე უარი სხვადასხვა საფუძველით. საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც სახალხო დამცველის კანონიერი მოთხოვნა არ შესრულდა სხვადასხვა საფუძვლით. ეს საფუძვლებია: ა. პერსონალურ მონაცემთა დაცვა. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის წერილი. სკოლიო 12. საქართველოს აპარატის მიერ 2017 წლის 29 მაისის წერილი. ნომერი 04-15 დახრილი ხაზი 7.1.52.